ახლა დაუბრუნდეთ დედაქალაქს, სადაც დაიწყო თბილისი მარათონ 2015 წლის რეგისტრაცია, რომელიც მოგხსენებათ უკვე ესოდე მნიშვნელოვანი შეჯიბრება, მეოთხედ ტარდება, 25 ოქტომბერს გაიმართება მარათონი, რომელიც კვლავ ჰაიდელბერგ ცემენტის მიერ გახლავთ ორგანიზებული სოციალური პროექტი, რომელსაც მხარში საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტრო, გერმანიის საელჩო და თბილისის მერიაც უდგანან. მაშასე რეგისტრაცია უკვე დაიწყო, მთელი შემოსავალი კი გაორმაგდება და ქველმოქმედებას მოხმარდება. დარეგისტრირება შემდეგ მისამართზე www.tbilisimarathon.g. წინა შეჯიბრებისაგან განსხვავებით ამჯერად ღონისძიების მარშრუტი თბილისის ზღვის ნაცვლად ქალაქის ცენტრალურ უბნებსაც მოიცავს. ორგანიზატორები ნებისმიერ მსურველს უმასპინძლებენ და ასაკის გათვალისწინებით რბენის შესაბამის დისტანციას შესთავაზებენ. და ბოლოს კიდევ ერთხელ შეახსენებთ, რომ წლეულს თბილისი მარათონ 2015 შემოდგომაზე 25 ოქტომბერს გაიმართება.